სურსათი სეზონული სააგენტო სპიტო სანიტარიის დეპარტამენტის უფროსია დღეს ჩვენთან სტუმრად, რომელიც იმყოფებოდა ქობულეთში, როგორც ვიცით, იმყოფებოდა კიდევ რამდენიმე ადგილას, სადაც უშუალოდ მონაწილეობდა შეწამის პროცესში, ბოლო ინფორმაციის გაჟღერება შეგიძლიათ ჩვენი მაყურებლისთვის. მოგესალმებით, მიმსალმებით ტელემაყურებლებს. დიდი მადლობა მინდა გადაიხადოთ სტუდიაში მოწვევისათვის, აღნიშნული თემის დაინტერესებისათვის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, რადგან საქმე გვაქვს განსაკუთრებით საშიშ მავნებელთან, ინვაზიურ მავნებელთან, რომელიც ბოლო ორი წელია გავრცელდა საქართველოში. ეს მავნებელი სხვა მავნებლებისგან განსხვავებით გამოირჩევა საკმაოდ დიდი აგრესიულობით მცენარეების მიმართ. იგი აზიანებს 300-ზე მეტი სახეობის მცენარეს, მათ შორის ხეხილოვან კულტურებს, მარცვლოვან ბოსტნეულ კულტურებს. ძალიან სწრაფად ვრცელდება, მას შეუძლია კარგად ფრენა, დაახლოებით 20 კილომეტრამდე ფრენს დღის განმავლობაში და ასევე ახასიათებს სწრაფი გამრავლების უნარი. წლის განმავლობაში ერთი ფაროსანა იძლევა, ანუ ორთაობას, და ერთი მოზამთრე მავნებლისგან ჩვენ სეზონის ბოლოს შეიძლება მივიღოთ 20000-მდე მავნებელი. წერი ჩვენთან გავრცელდა 2 წლის წინ. ძალიან ბევრ ქვეყანაში აქამდე იყო ამის პრაქტიკა, მასთან ბრძოლის პრაქტიკა. რამდენად გავითვალისწინეთ ჩვენ საერთაშორისო გამოცდილება ამ კუთხით? როდესაც ვამბობთ, რომ 2 წელია გავრცელდა, პირველი შემთხვევები იყო 2015 წელს ერთეული შემთხვევები, 2016 წელს უკვე საკმაოდ დიდი ზიანი გამოიწვია ამ მავნებელმა. და ჩვენთვის დაახლოებით ნოემბრის თვეში გასულ წელს იყო ამაზე უკვე ცნობილი ამ მავნებლის გავრცელებას და უკვე სახეობა იყო დადგენილი, თუ რომელი მავნებელი იყო. ჩვენ ერთ-ერთი პროექტის USAID-ის პროექტის დახმარებით მოვიწვიეთ ისეთი ქვეყნის წარმომადგენლები, ექსპერტები, რომლებთაც აქვთ მათ ქვეყანაში ამ მავნებელთან ბრძოლის ღონისძიებებზე მუშაობენ წლების განმავლობაში და მათ საკმაოდ დიდი გამოცდილება ჰქონდა. ჩვენ როგორც ვნახეთ, 2016 წელი და 2015 წელს გამოჩნდა პირველად საქართველოში და უკვე 2017 წლის მიზარულია. როგორც ხედავთ, უფრო და უფრო იმატებს პოპულაცია ამ აზიური ფაროსანის საინტერესოა. რას ვაკეთებ დღეს ახლა იმისთვის, რომ როგორც ვიცით, ამერიკაში, როდესაც ეს წერი გამოჩნდა, 10 წელი დაჭირდა იმისთვის, რომ ეს სრულად მომხდარიყო ამ წერის მოსპობა. საინტერესოა, ჩვენ რამდენი დაგჭირდება იმისთვის, რა მდგომარეობა ხარ ვითარებაში ვართ ახლა, რომ აუხსნათ, როგორც კავკასიანის ასევე ყველა იმ ადამიანს, ვისაც ეს პრობლემა აწუხებს. ჩვენ ჯერ კიდევ გასულ წელს ეს ექსპერტები მოვიწვიეთ საქართველოში და მათთან ერთად ასე ვთქვათ, მოხდა სტრატეგიის სამოქმედო გეგმის შემუშავება, რომელიც შემდგომში დამტკიცდა საქართველოს მთავრობის განკარგულებით და ჩვენ დავიწყეთ აქტიური ღონისძიებები ამ მავნებლის წინააღმდეგ. აქ იყო სამი ძირითადი მიმართულება, შეიცავდა ასე ვთქვათ და შეიცავს ეს სტრატეგია. პირველი იყო ასე ვთქვათ ცნობიერების ამაღლება მოსახლეობის, ასევე სამეცნიერო წრეში და საქართველოში. დიახ, მას არ ახსოვს შეხვედრები მოსახლეობასთან და ინფორმაციის მიწოდება შესაბამისად არ ხდებოდა. ყოფილით რო ნაკლებობა იყო. ანუ ეს ყოველ ძირითად ცენტრალურ არქივზე გადაიცემოდა ეს რგოლები, როგორც ადგილობრივ ასევე ცენტრალურ ტელევიზიების მოშვებით, ასევე 100000-ობით საინფორმაციო ბუკლეტი დამზადდა ჩვენს მიერ და გავრცელდა იგი მოსახლეობაში და თითოეული სოფლის დონეზე ხდებოდა შეხვედრები. ძალიან აქტიურად იყო და არის ჩართული ადგილობრივი თვითმმართველობა, თითოეული სოფლის წმუნებული და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, ამიტომ თითოეული სოფლის დონეზე იყო ეს ღონისძიებები განხორციელებული და ჰქონდათ ინფორმაცია. ჩვენ მიერ მომზადებული ერთ-ერთი ვიდეო რგოლი აზიური ფაროსანას შესახებ. ნახოთ ვიდეო რგოლი და დავბრუნდებით ეთერში. საქართველოში 2016 წლიდან გავრცელებულია აზიური ფაროსანა. იგი 300-მდე მცენარეზე მავნეობს. ფაროსანა განსაკუთრებით ზიანს აყენებს თხილს, ციტრუსს, ყურძენს, ატამს, ვაშლატამას, ვაშლს, ფსხალს, ჟოლოს, ლობიოს, ბოსტნეულებს და სიმინდს. ზარალმა შესაძლოა მოსავლის ღირებულების 70%-ც კი შეადგინოს. ერთ მდედს შეუძლია დადოს 250 კვერცხი, საიდანაც ნახევარი მდედრია. მეორე თაობაში 125 მდედრს უკვე შეუძლია 30000-ზე მეტი კვერცხი დადოს და პოპულაციის კატასტროფული მატება გამოიწვიოს. ბრძოლის ღონისძიებებია მექანიკური, აგროტექნიკური და ქიმიური. მექანიკური მეთოდი: გამოსაზამთრებლად თავშეფარებული მავნებლები შეაგროვეთ და გაანადგურეთ, ვინაიდან ერთი ფაროსანას განადგურება ნიშნავს 250-მდე ფაროსანას განადგურებას. აგროტექნიკური მეთოდი: სასურველია ბაღებში ფოსფორიანი და კალიუმიანი სასუქების შეტანა, რომელიც არახელსაყრელ გარემოს უქმნის მავნებელს ნიადაგში გამოზამთრება განვითარებისათვის.
ქიმიურ მეთოდთან დაკავშირებით დეტალური ინფორმაციის მისაღებად დაუკავშირდით აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს. ტელეფონი 24-78-46. ეს იყო ჩვენს მიერ მომზადებული და არა სუსათის უზრუნველობის სამსახურის მიერ მომზადებული კლიპი. ჩვენ აუცილებლად ნახავთ სუსათის უზრუნველობის სამსახურის მიერ მომზადებულ კლიპს აუცილებლად. მანამდე მინდა ერთი კითხვა დავუშვათ. ნუ ნიკა, საინტერესოა რა საშუალებებით ვებზვით ახლა რა დანადგარებით, როგორც უკვე ვიცით 13 სექტემბერს, ანუ დღეიდან ავიაცია ჩაერთო ამ წერთან საბრძოლოდ. საინტერესოა მანამდე რა დანადგარებით ვებზოდით. რაც შეეხება მე შემდგომ გავყვები ანუ ნაბიჯებს თუ ანუ პირველი იყო ეს ცნობიერების ამაღლება და ამ კუთხით დაიბეჭდა ბუკლეტები და საინფორმაციო კლიპები გადაიცემოდა სხვადასხვა სატელევიზიო საშუალებებით. ასევე მეორე ეტაპი იყო ეს მონიტორინგი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ სპეციალური ფერომონიანი დამჭერები განვათავსეთ ადგილებზე, სადაც იყო ეს ფაროსანა გავრცელებული, იმის დასადგენად, თუ რამდენად იყო იქ საჭიროება ღონისძიების გატარების. დაახლოებით 21000-მდე სპეციალური ფერომონიანი დამჭერი განთავსდა მთელი საქართველოს მასშტაბით. უკვე მესამე ეტაპი გულისხმობდა შეწამლით ღონისძიებებს, რა დროსაც ჩვენს მიერ ექსპერტების რჩევით შერჩეული იქნა პრეპარატი, რომელიც საქართველოს იყო რეგისტრირებული. სანამ პრეპარატი თქვით, გავცელდა ესეთ ინფორმაცია, რომ სანამ იმ პრეპარატს ასეც ეხა ვიყენებთ, მანამდე გამოვიყენეთ ამერიკული პეპელას წინააღმდეგ ადრე გამოყენებული პრეპარატი, რომელმაც არ მოგცა შედეგი. ხომ არ იყო ეს იმის ბრალი, რომ რა სიტუაციაში ეხა ვართ, ანუ გავრცელების მხრივ, იმიტომ რომ შედეგი არ ქონდა იმ პრეპარატს. გეტყვით, ამ პრეპარატს მინდა გითხრათ, რომ ის პრეპარატი, რაც ჩვენ გამოვიყენეთ, ეს არის ბიფენტრინის ტიპის პრეპარატი, რომელიც სინთეზური პირეტროიდების ჯგუფის არის. ყველაზე ეფექტური პრეპარატი არის სოფლიოში ამ ამავნებლის წინააღმდეგ. საკმაოდ მაღალი ეფექტი ჰქონდა მას და პირველად ჩვენ შევედით ზურგსაკიდის შემასრულებელი აგრეგატებით, განკარგულება მთავრობის გულისხმობდა თხილის ფართობების დამუშავებას და საკმაოდ მასშტაბურად განხორციელდა ეს ღონისძიებები. პირველ ეტაპზე დამუშავდა დაახლოებით 53000 ჰექტარი. ხოლო ამის შემდეგ, როდესაც უკვე თხილის მოსავალი იქნა აღებული და თხილში იყო ასევე სხვა პრობლემები, ამაზედაც ვისაუბრებ, გარდაფაროსანას იყო სხვა პრობლემები. ამის შემდგომ მავნებელი სხვადასხვა ადგილებიდან, როგორც გითხარით, იგი 300-მდე მეტი მცენარით იკვებება და შეუულია ის ხოლოს ტყეში სხვადასხვა მცენარეებზე, არასასოფლო სამეურნეო კულტურებზე. მოხდა მათი მიგრაცია სიმინდის ნათესებში, როდესაც სიმინდი უკვე შევიდა რძისებრ სიმწიფეში, იგი იკვებება სიმინდის მარცვლითაც, ტაროთი და ამიტომ შემდეგ უკვე გადავიდა. ამის შემდეგ ეს აგრეგატები ვეღარ გამოიყენებოდა იქ, იმიტომ რომ ადამიანს გადაადგილება უკვე სიმინდი, როდესაც 12 საათზე შეუძლებელია. ამიტომ ჩვენ გავაკეთეთ სააგენტომ ჩვენი ტექნიკის მობილიზება მთლიანად დასავლეთ საქართველოში, აღმოსავლეთ საქართველოდან მოხსენი მთლიანად ჯგუფები და მთელი ჩვენი რესურსით ადამიანური, როგორც ასევე ჩვენი ტექნიკა რაც ჰქონდა, მისი კონცენტრირება მოახდინეთ დასავლეთ საქართველოში. და დავიწყეთ ეს ღონისძიებები. იმის შესახებ, რომ აღმოსავლეთ საქართველოში შეიძლება იმავე მასშტაბით გავრცელდეს და მასშტაბითაც დასავლეთ საქართველოში. რა შეიძლება ჩვენ აღვნიშნოთ, რომ ჩვენ მონიტორინგს ვახორციელებთ ქვეყნის მასშტაბით და ჩვენ აღმოსავლეთ საქართველოშიც განვათავსეთ სპეციალური დამჭერები და გარდა ერთეული შემთხვევისა ჩვენ არ გვხვდება იქ ამ მავნებლის გავრცელება. მოგახსენებთ, რომ მას შეუძლია საკმაოდ დიდ მანძილზე ფრენა, ასე ვთქვა, და რამოდენიმე დღეში შეუძლია აღმოსავლეთ საქართველოსამდე ჩაღწევა, მაგრამ იმ გატარებულმა ღონისძიებებმა გამოიღო თავისთავად შედეგი და ეს მავნებელი არ გვხვდება იმ ინტენსივობით აღმოსავლეთ საქართველოს, როგორც არის დასავლეთში. კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც დღეს გამოიკვეთა, ეს არის მაღალმთიანი აჭარა, სადაც ასევე არ არის შეტანილი სამუშაოები დაწყებული. და როგორც ვთქვით, 2018 წლამდე არც იგეგმება, მაგრამ მწერები უკვე აქაც გამოჩნენ. ხო, ამ არ იქნება დაგვიანებული? გაზაფხულს დაწყებული შეტანილი სამუშაოები. საგანგაშო სიტუაცია არ არის, მაგრამ ნუ სანამ საგანგაშო სიტუაცია მიმოთ, ალბათ პრევენცია საჭიროა. პრევენცია, მინდა გითხრათ, თითოეულ პრეპარატს აქვს თავისი მოქმედების ხანგრძლივობა და ეხა პრევენციულად იქ, სადაც მავნებელი არ არის და ჩვენ ბრძოლის ღონისძიება ჩავატაროთ, იქ უბრალოდ აზრს დაკარგავს ესეთი გატარებული ღონისძიება და ეფექტს არ მოგცემს. ამიტომ იმ შემთხვევაში არის ბრძოლის ღონისძიება გასატარებელი, როდესაც ამის საჭიროება ნამდვილად გას. მე ბატონო, ჩვენ ახლა შეგვიძლია კიდე ერთი ჩვენი თანამოქალაქე ჩართოთ, ვაგზელებთ საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩართებს. ახლა შეგვიძლია ჩართოთ აფხაზეთიდან ქავტონი ბატონი რენო ზარაშვილი, რომელიც ახლა ჩვენ გვერდდება აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიიდან. შეგვიძლია გავესაუბროთ და ვკითხოთ რა სიტუაცია აფხაზეთის ტერიტორიაზე. მოგესალმებით. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან სატელეფონო ხაზზე. საინტერესოა,
თქვენთან რა სიტუაცია ამ საკითხთან მიმართებაში? როგორ ებძვით ამ პრობლემას და ზოგადად რა ვითარებაში ხართ ეხა? ადგილობრივმა ხელისუფლებამ შეტანდა ორჯერ, მაგრამ შედეგი არ გამოიღო. ვერ პრინციპო შეტანდა. შედეგი ვერ მოიღო. ბატონო რენო, რა მოსავალია ძირითადად განადგურებული? უკაცრავად. რა მოსავალია ძირითადად განადგურებული? უპირველეს ყოვლისა თხილი. თხილი მთლიანად განადგურებულია. დიახ. თხილის გარდა ბოსტანი, თხილი, საერთოდ თხილი არ ყოფილა. და ახლა სიმინდი, ესე იგი მთლიანად განადგურებულია. საინტერესოა, ძალიან მალე დადგება ზამთარი ჩვენ ქვეყანაში და შესაბამისად მოსახლეობაც ყოველთვის ამ პერიოდში იმარაგებს ზამთრის პროდუქტებს. რა ვითარება, რომ თუ არის დაპირება იმისა, რომ ანაზღაურება იქნება ზარალის, რა ზარალის თქვენ მოგადგეთ? საერთოდ ამაზე საუბარი არ არის. პირიქით, პირიქით ადგილობრივი ადმინისტრაციის უფროსი უფროსმა კრება ჩაატარა და კატეგორიულად მოთხოვა. ესე იგი, 1 ჰექტარზე 4000 რუბლი. დიახ, ანუ თქვენ პირიქით უნდა გადაიხადოთ იმისთვის, რომ შეწამოთ ტერიტორია თუ ვერ გავიგე. ანუ უფრო კონკრეტულად თუ გითხრათ, რაში უნდა გადაიხადოთ თანხა? თორ გაგვეთიშავთ ვენს. დიახ, და საინტერესოა ბატონ ნიკა, ეხლა ჩვენ როგორც ვიცით, ჩვენი იურისდიქცია არ ვრცელდება აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკაში, მაგრამ აი ჩვენი სახით რომ მივცეთ იმ ადამიანებს, ვისაც ეს პრობლემა აქვს, იქ რა უნდა გააკეთოთ? ჩვენ როდესაც ამგონისებს, ჩვენ შევუწამდოთ. ჩვენ როდესაც ამგონისებს გეგმავდით, ძალიან აქტიურად იყო ჩართული აფხაზეთის თავრობა ამ ღონისძიებების ასე თქვა დაგეგმვაში და ჩვენ მათ გადავეცით საჭირო ინვენტარი, საჭირო შესაწამლი აგრეგატები იმ გალის რაიონისთვის, ქართული მოსახლეობისათვის, რადგან მნიშვნელოვანი არის იქ ღონისძიებების გატარება, რადგან მოსაზური არის და იქ ღონისძიების გაუტარებლობა, ასე თქვა, არ მოგცემდა ისეთ ეფექტს აქეთ ღონისძიების გატარების დროს. ამიტომ ჩვენ გადავეცით მათ საჭირო პრეპარატი, ინსექტიციდი, ასევე ზურგსაკიდის შემასხურებელი აგრეგატი, ასევე ინდაცვის საშუალებები, რომლითაც პესტიციდებთან მომუშავე ჯგუფები, ასე თქვა, გამოიყენებდნენ და მას იცვამდნენ შესხურების დროს და მათაც განახორციელეს ეს ღონისძიება, ასე თქვა, ოკუპირებულ ტერიტორიაზე. დიახ, ბატონო რენო, ყავს ისევ ხაზზე და შეგვიძლია გავაგრძელოთ და ეს კითხვის პასუხი მოვისმინოთ, რაში უნდა გადაიხადოს 4000 რუბლი მოსახლეობა? რამე კომპენსაციაზე რომ ველაპარაკებოდით? დიახ, ხარ საინტერესო, თქვენ აღნიშნეთ რომ 4000 რუბლი თქვენ თვითონ უნდა გადაიხადოთ. საინტერესო, რაში იხდით ამ? მიწის გადასახადი უნდა გადავიხადოთ და ასე აგვიხსნეს ეს მიწის გადასახადი, რასაც ჩვენ გადავიხდით, ეს მოხმარდება ამ წერების და სოკოვანი დავადება რო არის, ამის საწინააღმდეგო ღონისძიებები. ბატონო რენო, საინტერესოა, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა თუ გეხმარებათ და რაიმე? აბსოლუტურად არა, აბსოლუტურად. და როგორც ჩვენ ახლა სტუდიაში ყავს ბატონ ნიკა მესხი, რომელმაც აღნიშნა, რომ მოსახლეობას დაურიგდა შესაწამლი აპარატები და ის პესტიციდები, რომელიც საჭიროა ამ ფაროსანასთან ბრძოლაში. თქვენ დამდე თუ მოაღწია ამ დახმარებამ, რასაც შესაწამლი მასალები ქვია? იქნებ მარტო ვიქრესო საყარმინდამოს თევტამლავსო და ეს იყო დაახლოებით 5 წუთი. დიახ, დიახ, გესმის. ო, იყვნენ 5 წუთი არ დაუყოვნებიათ, ისე წავიდნენ. გასაგებია. ეს არაფერია, ეს დახმარება არ ყოფილა. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ბატონო რენო, რომ მიყავით ჩვენი სტუმარი. ჩა, ბატონო ნიკა, როგორც აღმოჩნდა, ის რასაც თქვენ ამბობთ, არ მიაღწია მოსახლეობამდე აფხაზეთის დეფაქტო ხელისუფლების ქვეშ მყოფ ადამიანებთან, არ მიაღწია ამ ყველაფერმა. ჰეი, რასთან გვაქვს საქმე რა? ვის უნდა მოთხოვოთ ამასთან დაკავშირებით პასუხი? თუმცა ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ იქ ღონისძიებები გატარდა იმ ფართობზე და იმ ვადებში, რაც იყო დაგეგმილი. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ესეთ ინფორმაცია გვაქვს. სამწუხაროდ ეხლა ჩვენ არ მიგვიწვდება ხელი, რომ იქ ადგილზე ეს გადავამოწმოთ. ჩვენ ჩვენი ტრადიციაში ყოფი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა
ანუ ამ საკითხით იმედია დაინტერესდება და იმ ადამიანებს ვისაც შეიძლება დახმარება. თუმცა მათი ინფორმაციით, აფხაზეთის ხელისუფლების ინფორმაციით, ასევე ჩვენ სააგენტოს იყავს ადგილობრივი სპეციალისტები, ასევე აფხაზეთის თავრობასაც ყავს შესაბამისი უწყების იქ თანამშრომლები და მათი კოორდინირებას ხდებოდა ეს ღონისძიებები და ჩატარდა იმ ფართობებზე, იმ ვადებში, როგორც იყო დაგეგმილი. ჩვენ ესეთი ინფორმაცია გვაქვს. გასაგებია. ატონიკა, ჩვენ ასევე შეგვიძლია ვნახოთ, საუბრობდით იმის შესახებ, თუ როგორ შეუძლია მოსახლეობამ თვითონ იბრძოლოს მწერის წინააღმდეგ. თქვენ მე მომზადებული სურსათის სუნობობის აგენტოს მე მომზადებული მცირე ვიდეო რგოლი შეგვიძლია, რომელიც შეიძლება სასარგებლო აღმოჩნდეს ყველა იმ ადამიანისთვის, რომელიც დგას ამ პრობლემის წინააღმდეგ. ნახოთ ვიდეო. როგორ ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანას სახლის პირობებში? ვიღებთ ნებისმიერი სახის ღრმა ჭურჭელს, ვავსებთ წყლით 1/13-ზე, ვუმატებთ თხევად საპონს და ვაკაფებთ. შემდეგ ჭურჭელს ვანათებთ მაგიდის ნატურას და ვუძდით 12 საათი. დიახ, და ბრუნდებით ეთერში. საინტერესო ვიდეოა, ყველა ძალიან ბევრ ადამიანს გამოადგება ეს პრევენციისთვის. ბატონო ნიკა, რა არის პროგნოზი, რომელიც შეგვიძლია გავაკეთოთ უახლოესი მომავლისთვის, ან თუნდაც გავითვალისწინოთ ეს ყველაფერი და 2018 წელს უკვე რა შედეგებით დავხვდებით? როგორც საუბრის დასაწყისში აღნიშნეს, საქმე გვაქვს საკმაოდ, ასე ვთქვათ, ძლიერ მავნებელთან, რომელიც 300-მდე მეტი მცენარით იკვებება და რომლის გაკონტროლებაც არ არის ადვილი, მისი გაკონტროლება არც ერთ ქვეყანაში არ მომხდარა მოკლე პერიოდში. აუშვით ერთი წლის განმავლობაში, რომ ის სულად აღმოფრულიყო რომელიმე ადგილიდან, ესეთი ბუნებაში არ არსებობს. შედარებით გრძელვადიანი პერსპექტივაა ეს, მაგრამ ჩვენ აუცილებლად უნდა მივყვეთ იმ რეკომენდაციებს, იმ წესებს, რაც არსებობს მის წინამდებ ბრძოლის ღონისძიებებში და ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ ღონისძიებებში ჩართულობა, მაქსიმალური ჩართულობა ყველას. ჩვენ ახალ სლოგანზე, იმაზე ბუკლეტზე, რომელიც ახლა დაუპირწეთ, ესეთი სლოგანი აქვს, რომ ერთად ვებრძოლოთ ასეული ფაროსანი. მართლაც გაერთიანება არის ამ კუთხით საჭირო. ვერც სოფლის მეურნეობის სამინისტრო ცალკე აღებული, ვერც ადგილობრივი თვითმმართველობა ამ პრობლემას ვერ გადაჭრის. რა თქმა უნდა, აუცილებელია ჩართვა მოსახლეობის მაქსიმალურად მათი მხრიდან. თქვენ აჩვენეთ აქ მექანიკური ღონისძიების ერთ-ერთი ვიდეო, ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ კუთხით მექანიკურად ბრძოლა ამ მავნებლის წინააღმდეგ, რადგან ერთი მავნებლის განადგურება ნიშნავს რამოდენიმე 1000 მავნებლის განადგურებას. ეს კარგი ეფექტი, როგორც ვიცი, აქვს დაწვას ამ. კი, აუცილებლად ესეთნაირად ებრძვიან, ეს ძალიან მარტივი და შეიძლება ვიღაცას ღიმილი მოგვაროს და მაგალითად ამ ღონისძიება, მაგრამ ძალიან მარტივი და ძალიან ეფექტური არის ეს ღონისძიება. ეს ებრძვიან ამერიკაში, ეს ებრძვიან ევროპაში. აჭარის რეგიონში მიმდინარე ვითარებას ვნახავთ, ძალიან მოკლედ მინდა მიმასწრო. ხოთ, ორი მთავარი კითხვა აქვს ამ პრობლემას, ერთი არის როგორ ვებრძოლოთ და მეორე არის ზარალის სანაზღაურება. ვინ აუნაზღაურებს ამ ადამიანებს ზარალს, ვისაც ზარალი მიადგას ამეგრელოში, აჭარაში, გურიაში და ასე აფხაზეთში და შემდეგ. რაც შეეხება ამ ზორის ღონისძიებებს, კომპლექსურად უნდა იქნეს ეს ღონისძიებები გატარებულ. ჩვენ შესაბამის ინფორმაციას ვაწოდებდით და მივაწოდებთ მოსახლეობას ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება თვითონ მცენარეული კულტურების დაზიანებას და ასე ვთქვათ მოსავლის განადგურებას, აქ არამარტო ფაროსანას მიუძღვის ასე ვთქვათ ბრალი ამ თხილის მოსავლის, ასე ვთქვათ დაბალ მოსავლიანობაში, რაც გვაქვს მიმდინარე წელს. მოგეხსენებათ, მიმდინარე წელს იყო ჭარბნალექიანი გაზაფხული, ის პერიოდი, როდესაც შეწამვითი ღონისძიებები ზოგ შემთხვევაში ფერმერებმა ვერც ჩაატარეს, იმის გამო უბრალოდ ამის საშუალება არ იყო და ვერ შედიოდნენ ნაკვეთში და ეს ჭარბი ნალექი, ხანგრძლივი წვიმები ახდენს პროვოცირებას სოკოვანი და სხვა ვირუსული დაავადებების გავრცელებაზე და ამიტომ ამან გამოიწვია ადამიანების უმრავლესობა ცხოვრობს მაგათაც სამეგრელოში, თხილი არის ერთ-ერთი შემოსავლის წყარო ყველა თითქმის ყველა ოჯახის სამეგრელოში. პრობლემა ჯაჭვურია, იწევს ფასები პროდუქტზე, ყველაფერი გასაგებია, რასაც ბზანებთ. მინდა აღნიშნო, რომ ის მოსავლის დანაკარგი, დაბალი მოსავლიანობა არ არის მხოლოდ აზიური ფაროსანას მიერ გამოწვეული. როდესაც შეფასდა ლაბორატორიულად ექსპერტების მიერ, ასევე ჩვენ მოწვეული ყავდნენ, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ექსპერტები ჩამობრძანდნენ და აგვისტოს თვეში მათ ნახეს და ლაბორატორიულად შეისწავლეს ეს სიტუაცია თხილში და მხოლოდ 5-10%-ამდე იყო ფაროსანას წვლილი იქ დაზიანების. ანუ 90%-ის სხვა პრობლემა. დანარჩენი იყო სოკოვანი დაავადებები. საქართველოს შეაზრებებიდან გამომდინარე, ლაბორატორიულად გაანალიზდა და 5 ორგანიზმამდე დაფიქსირდა სოკოვანი ორგანიზმი და თუ არ გატარდა მათ წინააღმდეგ ღონისძიებები, ისიც იწვევს ასე ვთქვათ მოსავლის მკვეთრ დაცემას და ასევე თურქეთშიდაც მოხდა ამ ასე ვთქვათ თხილის გაანალიზება და დაახლოებით 15-მდე ორგანიზმი კიდე დამატებით იქ აღმოჩნდა. ამიტომ ჩვენ გარდა ამ ფაროსანას ასე ვთქვათ საინფორმაციო ბროშურისა, სამეცნიერო კვლევით ცენტრთან შევიმუშავეთ
თხილის დაცვის სქემა, სადაც მითითებულია თუ რომელი ორგანიზმების წინააღმდეგ რა პრეპარატებით, რა ვადებში უნდა განხორციელდეს ამ ამ პრეპარატების მოსახლეობამდე მიიწოდება, თუნდაც იმისთვის, რომ ისაც თქვენ ახსენეთ, რომ 10% აზიური ფაროსანის ბრალდება დანიშნული სხვა დაავადებების, სამეთ ხდება სხვა დაავადებების მიმართ აქტიურად ბრძოლა. დიახ, რაც შეეხება პრეპარატების მიწოდებას, ეს ამ შემთხვევაში ან კერძო სექტორის საქმეა და საქართველოსში დაახლოებით 700-მდე პრეპარატი არის დარეგისტრირებული და ეს შემოაქვს კერძო კომპანიებს, არსებობს ფერმერთა მომსახურების ცენტრები სხვადასხვა რეგიონში და ფერმერებს შეუძლიათ მან შეიძინონ შესაბამისი პრეპარატები და ჩვენ დიდი მადლობა ნიკა მესხის სურსათით ეროვნული სააგენტოს ფიტოსანიტარიის დეპარტამენტის უფროსი იყო ჩვენი სტუმარი.